27 მაისია, ყველას კიდევ ერთხელ გიუოცავთ გუშინდელ დღესასწაული, რომელიც ჩაიარა ისე როგორც ჩაიარა, მოგუდულად რა, დიდად ხმაც არის მოდა. დამოუკიდებლობის დღე მიუხედავად მართლა ძალიან მძიმე თანმდევი პრობლემებისა, რომელიც დაყვება, შესაძლებელი იქნებოდა რომ რაღაცა, ვიცი, დროშების, სხვადასხვა სახელმწიფოებრივი ამუნიციის არავინ არ საუბრობს აღლუმებზე და რაიმე ტიპის მასშტაბურ ღონისძიებებზე, მით უმეტეს, როცა არ თუ კამერების შემოჭერა, ამით აბსოლუტურად სწორად იყო აღნიშნული. რეალურად სრულიად ახალი ტანისამოსი უნდა მოვირგოთ იმ ხარჯებიდან გამომდინარე და იმ კრიზისიდან გამომდინარე, რაც გველის, მაგრამ ეს ჩვენი ქალაქი ცოტა მეტად რომ ყოფილიყო ეროვნულ დროშებში და რაღაცა ელემენტარული რაღაცა შექმნილიყო, სადღესასწაულო განცდა ქვეყნის უმთავრესი დღესასწაულისა, ალბათ მე მგონია რომ ეს გაცილებით დააფასებდა საქართველოს დაბადების დღეს, რადგან ამ დღით იწყება და არასდროს არ დასრულდება ჩვენი ქვეყნის ისტორია, რომელიც მხოლოდ და მხოლოდ გრძელდება და დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა, რომელიც ბევრჯერ მithქვამს ის არასდროს არ სრულდება და ამ ახალ-ახალი გამოწვევების ფონზე მხოლოდ და მხოლოდ იძენს და იძენს ასე ვთქვათ ბრძოლის ახალ ფრონტებს და იგივე იმ გამოწვევებთან მიმართებაში ჩვენთვის ახალ უნარებს აიმისოთ რომ მივყვეთ. კიდევ ერთხელ საქართველოს გამომარჯვოს, ბარაქა თქვენს ოჯახებს და ჯანმრთელობა და აბა დავიწყოთ და შევბეროთ ჩვენი საქმიანი დილა, შემდეგი 3 საათნახევრის განმავლობაში ანა მოგახსენათ საკმაოდ საინტერესო სტუმრიანობა და თემები გველის, მანამდე კი სიახლე რაც არის რომ ზუსტად 26 მაისიდან ევრონიუს საქართველომ დაიწყო საცდელი მაუწყებლობაც უკვე საქართველოს ეთერში სატელეკომუნიკაციო ეთერში უკვე გაჩნდა და ის საერთაშორისო ფორმატითაც გავიდა, როგორც საცდელი მაუწყებლობა. შემდეგ ეტაპზე კი საუბარია დაახლოებით აგვისტოს დასაწყისიდან უკვე მაყურებელს ექნება შესაძლებლობა სრულფასოვანი ქართულენოვანი ევრონიუსი იხილოს, ევრონიუსი საქართველოს, ევრონიუსის წარმომადგენლობაა საქართველოში, ჩვენს ქვეყანაში ახალი საინფორმაციო არხი და ციფრული პლატფორმა, რომელიც ქართულენოვანი მაყურებლებისთვის არის განკუთვნილი. ევრონიუსი საქართველოს გასული წლის სექტემბერში ევროპის წამყვანმა საერთაშორისო ახალი ამბების არხმა ევრონიუსმა და საქართველოს სატელეკომუნიკაციო კომპანია სილკნეტმა წარმომადგენლობით ხელშეკრულება დააფუძნეს, მაიკო პიტერსი და გიორგი რამიშვილი არიან ახლა კადრში და ხელშეკრულების ხელმოწერას უკვე და ამ ყველაფრის ოფიციალურ გაფორმებას ესწრებოდა საქართველოს პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი, ასევე ევროკავშირის ელჩი საქართველოში კარლ ჰერცელი და ჩემი მეგობრები სილკნეტში და სილკტივის მთელ გუნდს. უცურვო წარმატებები ამ საკმაოდ რთული ბრენდის ფრანჩიზის მართვაში, რომელიც იმედია ისეთივე წარმატებული და გამორჩეული არხი იქნება, როგორც ევრონიუსის 3000-ზე მეტ მაუწყებელ ქვეყანაში, მათ შორის დაეხმარება პატარა საქართველოს დამატებით გაარღვიოს საინფორმაციო სივრცე და დაფუძნდეს იმ ყალბი ადგილობრივი თუ საერთაშორისო ამბების მორევში, რომელიც მატულობს ყოველ დღე. მოკლედ წარმატებები ქართულ ევრონიუსს და წარმატებები ჩემს არსებულ თუ მომავალ კოლეგებს. მენატრება დღის განმავლობაში ადგილის შეცვლა დრო, როდესაც ავტომობილის მართვის დროს ფიქრობდი 1000 რამეზე, აი ეს პროცესი მენატრება. არც მეტი და ნაკლები ეს ჩემი სიტყვები ნაკლებად არის. სანდერ პიჩაი ამბობს ამას, კარანტინის გამო მსოფლიო მასშტაბით მილიონობით ადამიანს უწევს ყოველდღიურად ცხოვრების სტილის შეცვლა. მათ შორის გამონაკლისი არც Google-ის აღმასრულებელი დირექტორია, დიახ, Google-ის დირექტორზეა საუბარი, რომელიც ამბობს, რომ გზავრობა ენატრება სამსახურიდან სახლში და პირიქით. ასე რომ ნუ დარდოთ, ვინც ვისაც შეგეპარათ ეს დეპრესიის მცირეოდენი ბაცილა. ემას ენატრება შეხვედრებს შორის შესვენებები, სამუშაო პროექტები, რომელიც ერთი ადგილიდან მეორეზე ფიზიკურად გადაადგილებას მოითხოვდა. Google-ის აღმასრულებელი დირექტორი ვერსთან ინტერვიუში ამბობს, რომ შესაძლოა მგზავრობაში დროის დაზოგვა კარგია, თუმცა მისთვის ეს იყო მშვიდად ფიქრის საშუალება. მან ასევე აღნიშნა, რომ სამუშაო გრაფიკს და პირად ცხოვრებას შორის საზღვრების დასაწესებლად საკუთარ თავში ჰობიც კი აღმოაჩინა, რომელზეც ამ დრომდე არასოდეს უფიქრია. პიჩაი ერთ-ერთი ჰობი Google-ის კუთვნილ YouTube-ს ეხება. გასულ კვირას პიცა გავაკეთეო და ამისთვის მადლობა YouTube-სო. რომელიც დამეხმარა, აღნიშნა Google-ის CEO-მ
ესეთი ამბავი და ის აღსანიშნავია, რომ მხოლოდ პიჩაი არ არის ესეთ მდგომარეობაში დისტანციურად მუშაობის გამო. აპრილში ჩატარებული ერთ-ერთი გამოკითხვის შედეგად აღმოჩნდა, რომ გამოკითხული დასაქმებულიდან 1000 დასაქმებულიდან ევროპასა და შეერთებულ შტატებში თითქმის 70%, 79%-ს ენატრება ყოველდღიური ძველი რუტინის ცალკეული ასპექტები. მოკლედ, მიღმა დიდი მონატრებისა არის კონკრეტული შედეგები, რომლითაც მსოფლიოს წამყვანი კომპანიები არგებენ პანდემიას, დისტანციურ მუშაობას, ნახულობენ კონკრეტულ სიკეთებს და ამაზე სხვა შორის გამახსენდა TBC-ის და საქართველოს ბანკის თავკაცებთანაც ინტერვიუები. ორთავე მიუთითებდა ღიად და დაუფარავად იმ გამოწვევებზე, მაგრამ აუცილებლად მიღწევებზეც, რომელმაც დააჩქარა ბანკის მართვის დისტანციური და ციფრული მოდელები. სხვა შორის ამ თემაზე საუბარს აუცილებლად გვეგმავ ნეობანკების შედარებით ჩამოყალიბებულ პროფესიონალებთანაც საქართველოში და მის ფარგლებს გარეთაც, თუმცა მანამდე მინდა გაგაცნოთ ის კომპანიები, რომელთაც უკვე ღიად შეუთვალეს და შეუთანხმდნენ კიდეც თანამშრომლებს დისტანციურ თანამშრომლობაზე და საუბარია მუშაობის იმგვარად გაგრძელებაზე, რომ ადაპტირდნენ ამ ახალ წესებთან. სან-ფრანცისკოს სილიკონ ველიში მდებარე ტექნოლოგიური კომპანიების ნაწილმა თანამშრომლების უმრავლესობას უთხრა, რომ მათ შეეძლოთ გაეგრძელებინათ მუშაობა სახლიდან პანდემიის შემდეგაც. ზოგმა დისტანციურად მუშაობა, მაგალითად სექტემბრის ბოლომდე გაახანგრძლივა, ზოგმა საერთოდ წლის ბოლომდე. მოდი ბარემ გეტყვით იმ კომპანიების ჩამონათვალს, ვინ მიიღო ესეთი გადაწყვეტილება, თანამშრომლების სამუდამოდ დისტანციურად მუშაობა შესთავაზა Twitter-მა, Jack Dorsey-ის ეს კომპანია სექტემბრამდე საოფისო სამუშაოების პარტების აღდგენას და გახსნას არაპირებს, შემდეგ კი თანამშრომლებს არჩევანის უფლება ექნება. ან გააგრძელონ დისტანციური მუშაობა, ან კიდევ ჩემბატონო დაუბრუნდნენ ოფისებს. Square-მა კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა, რომელიც ასევე Twitter-ის ჯგუფს ეკუთვნის, Jack Dorsey-მ თანამშრომლებს, როგორც გითხარით, სამუდამო დისტანციურ რეჟიმზე გადასვლა შესთავაზა. Facebook-ს რაც ეხება, იგი ყველაზე მსხვილი სოციალური ქსელია და მიიღებს ესეთ იგივე შეთავაზებას თავაზობს თანამშრომლებს, უფრო მეტიც მისმა დამფუძნებელმა მარკ ზაკერბერგმა აღნიშნა, რომ 2030 წლისთვის კომპანიის 48000 თანამშრომლის ნახევარი უკვე დისტანციურ რეჟიმზე იქნება გადასულიყო. Shopify-მ ეს კომპანიამ ოფისებს 2021 წლამდე არ გააღებს, მას შემდეგ კი უმრავლესობა თანამშრომლებისა დისტანციურად გააგრძელებს მუშაობას. Coinbase-მა თანამშრომლებს უთხრა და არჩევანი მისცა, რომ სახლიდან მუშაობა გაეგრძელებინა, თან კიდევ კი ბატონო დაბრუნდით ოფისშიო. იგივე ეხება Upworks, ამ კომპანიის დირექტორი ჰეიდან ბრაუნია, იგი აღნიშნავს, რომ თანამშრომლები გააგრძელებენ მუშაობას დისტანციურად, თუმცა ექნებათ პერიოდულად სოციალიზაციის შესაძლებლობა მას შემდეგ, რაც ოფისი გაიხსნება. Lambda School-ი, ეს არის ონლაინ პროგრამირების სკოლა, რომელიც ასევე თანამშრომლებს აძლევს შესაძლებლობას იმუშაოს სახლიდან პანდემიის შემდეგაც და ოფისებს კი მხოლოდ აგვისტოს შემდეგ გახსნის. თანამშრომლებმა 2020 წლის შემოდგომამდე დისტანციურად ასევე მუშაობა შესთავაზეს Amazon-მა, რომელიც კომპანიამ 2 ოქტომბრამდე მისცა თავისუფლება მუშაობისა, Microsoft-მა, კორპორაციამ თანამშრომლებს ოქტომბრამდე ასევე სახლიდან მუშაობა შესთავაზა, Slack-მა უკაცრავად კომპანიის ოფისები სექტემბრის ჩათვლით იქნება დახურული, Capital One-ი ამ კომპანიის ოფისები კანადაში, შეერთებულ შტატებსა და ბრიტანეთში 7 სექტემბრამდე არის დახურული. თანამშრომლებს 2020 წლის ბოლომდე დისტანციურად ასევე შესთავაზეს Google-მა. და ისინი მხოლოდ რამდენიმე კვირაში ივნისისკენ იწყებენ ოფისების გახსნას, მაგრამ ისიც ცალკეული თანამშრომლებისთვის დანარჩენები სავალდებულოდ დისტანციურად გააგრძელებენ მუშაობას წლის ბოლომდე. Box-მა ეს სან-ფრანცისკოში მდებარე კომპანია და 31 იანვრამდე უკვე ფიქსირებულად მისცეს უფლება Box-ის თანამშრომლებს, რომ იმუშაონ სახლიდან. შემდეგ კი ოფისები გაიხსნება და მათ შესთავაზებენ უფრო მოქნილ, ასე ვთქვათ, სამუშაო პირობებს. Mastercard-მა საკრედიტო ბარათების კომპანია ცნობილი სახლში დარჩენის უფლებას აძლევს მანამ, ვიდრე თლად კორონავირუსის ვაქცინა არ შეიქმნება და თანამშრომლები უსაფრთხოდ და კომფორტულად იგრძნობენ თავს ოფისებში. Salesforce-მა ამ კომპანიის თანამშრომლებს აქვთ უფლება იმუშაონ სახლიდან წლის ბოლომდე. აი, ჯამში ჯერჯერობით ეს მონაგარი არის კომპანიებისა, რომლებიც უკვე სრულად, ასე ვთქვათ, გადავიდნენ დისტანციურზე. გუშინ დაგპირდით
ჩემო ბატონო და რომ უფრო დეტალურად მოგიყვებოდით ჩინეთის ბოლო გადაწყვეტილებებზე ეკონომიკასთან მიმართებაში და აგერ ჩემო ბატონო ინებეთ კორონავირუსის პანდემიამ ჩინეთი აიძულა შეემცირებინა წლიური ზრდის სამიზნე მაჩვენებელი პირველად 1990 წლის შემდეგ რაც მთლიანი შიდა პროდუქტის სამიზნე მაჩვენებლის გამოცხადება დაიწყო არც მეტი დანაკლები ჩვენ მოვიპოვეთ ჩინეთის პრემიერ-მინისტრის მოსაზრება ჩვენ არ გაგვიცაზღვრავს კონკრეტული მიზანი მიმდინარე წლის ეკონომიკური ზრდის შესახებ ვინაიდან ჩვენი ქვეყანა არაერთი ფაქტორის წინაშე აღმოჩნდა რაც რთულს ხდის პროგნოზირებას ვინაიდან კორონავირუსის პანდემიის გამო დიდი გაურკვევლობაა ასევე მსოფლიოს ეკონომიკური და სავაჭრო გარემოებების გამო ეს ლიქეციანის განცხადებაა ჩინეთის პრემიერ-მინისტრისა ამასთან ჩინეთის ეკონომიკა ბოლო ათწლეულების განმავლობაში პირველად არის თითქმის 7%-ით 6.8%-ით შემცირებული და პანდემიამ ქვეყანაში ექსპორტის ინვესტიციების მოცულობები შეამცირა ვინაიდან ეკონომიკის ჩაკეტვა წარმოების დონეზეც და მოთხოვნის შემცირებაზეც ცხადია იმოქმედა ამას ისიც ემატება, რომ პეკინს უწევს გასცეს პასუხი საერთაშორისო კითხვებს თუ საიდან გაჩნდა კორონავირუსი და როგორ გავრცელდა იგი. ეს პრეტენზიები საკმაოდ დიდია, მასშტაბურიც და მოცულობითიც ყოველმხრივი. ასევე პეკინს და ვაშინგტონს შორის სავაჭრო კავშირები კიდევ უფრო დაძაბულია და სასწორზეა ორ ქვეყანას შორის მიღწეული მყიფე, მაგრამ მაინც სავაჭრო შეთანხმების მხოლოდ პირველი ნაწილი. ისე ცნობილი ჩინეთის პრემიერის განცხადებით მომდევნო წელს ქვეყანას განსაზღვრული აქვს 9 მილიონი ურბანული სამუშაო ადგილის შექმნა. მაშინ როდესაც გასულ წელს მიზანი 11 მილიონი სამუშაო ადგილი იყო. ეს ტიპიურად განსხვავდება რიგითი სამუშაო ადგილისგან. ურბანული ეს რაღაც მთელი ინფრასტრუქტურული დასახლებით ნიშნავს ამას ყველაფერს და ამ დროისთვის ურბანული უმუშევრობის დონე უკვე 5.9%-ს მიაღწია ქვეყანაში, თუმცა ანალიტიკოსების პროგნოზით ისინი მაინც ვარაუდობენ, რომ ეს მაჩვენებელი გაორმაგდება და 10%-ს გადასცდება. ეხა ისევ საქართველოსაც მცირედით და მოდი ამავე ბლოკში, რადგან ჩემი ტრადიციული მეწყვილე ამ გადაცემის თანაავტორი და Forbes კვირას და Talks-ის ფაქტიური პროდიუსერი ანა ლაპიაშვილი დეტალურად ჩაგიშლით ბიზნესზე და ეკონომიკაზე მიმდინარე ამბებს სულ ცოტა ხანში. გეტყვით, რომ დღეს პარლამენტში ანგარიშით გიორგი გახარია წარსდგება. ბიზნეს მედიას ანუ საქმიან მაყურებელს გექნებათ საშუალება რომ თვალყური ადევნოთ მთელი დღის განმავლობაში ჩართვებს პარლამენტიდან ჩვენი ინტერნეტ რესურსებით პირდაპირ ეთერში YouTube-ზე, Facebook-ზე, რაც თავარია თავად BMG-ის გვერდზე, ვიდრე გიორგი გახარიას სტუმრობის თემას გავაგრძელებ პარლამენტში, გეტყვით რომ 12 საათზე ასევე იქნება პირდაპირ ჩართვა ეროვნული ბანკიდან, სადაც მონეტარული კომიტეტის მორიგის ხდომა არის. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრის ანგარიშის ჩაბარების გარდა, ასევე გარკვეული ინიციატივებიც დაანონსდება, რომელიც კავშირში არის დიდი ალბათობით მომავალ ბიუჯეტთან, რომელიც ჯერ არ შესულა და შევა ამ შემთხვევაში ბიუჯეტის სახით მცირედი ჭიდაობის დასრულებისთანავე პარლამენტში. შიდა მცირედი უმნიშვნელო დებატები შიდა სამთავრობო ეხება ხარჯების შემცირებას, ასე აქტიურად მსჯელობს მთავრობა სამინისტროებთან, ვისაც აქვს ასე ვთქვათ დავალებები მიცემული, რომ როგორც ფიქსირებული ხარჯები, ასევე ცალკეული მუხლების სრულად გაუქმება უზრუნველყონ არსებული რთული ვითარების გათვალისწინებით. ის რაც დადასტურებულად ვიცით, თუმცა ამას პრემიერ-მინისტრი და პარლამენტის თავმჯდომარე ცხადია შემდგომ იტყვიან, ახსნიან რაც და როგორც არის, რატომ ვახსენე ორთავე პირველი პირი საჯარო და საკანონმდებლო ხელისუფლებისა არის რომ გაუქმება მინიმუმ ერთი სამინისტრო, საუბარია ქეთი ციხელაშვილის სამინისტროზე, შერიგებისა და კონფლიქტების მართვის მიმართულებით, რომლის ბოლო ხელმძღვანელი ქეთი ციხელაშვილი გამწესდა კიდეც უკვე ელჩად, ასევე მცირდება მინიმუმ 3-ით, როგორც საუბრობენ უკვე ღიად კომიტეტები პარლამენტში და ვიცე-სპიკერების რაოდენობა, ისევე როგორც პარლამენტში მოსალოდნელია სხვა ხარჯების შემცირება, მათ შორის სხვადასხვა სტრუქტურული ერთეულების შექმნიდან გამომდინარე ფორმირებული, საუბარია ფრაქციებზე, მისგან გამომდინარე დამატებით ხარჯებზე, რაც თქვა წარმოიქმნებოდა სწორედ ესეთი ერთეულების შექმნისა.
ის რაც არ ვიცით დაზუსტებულად არის შემდეგი თუ რა პარამეტრებზე დაკორექტირდება ბიუჯეტი. ამაზე მე მხოლოდ შემიძლია ვივარაუდო და დავეყნო ფინანსთა მინისტრ ვანო მაჭავარიანის სიტყვას, რომელიც მიმდინარე 300 მილიონიანი ხარჯის ასე ვთქვათ გარდა პროგნოზირებდა სხვა ტიპის დამატებითი მუხლების გადახედვას, იქნებოდა ეს კაპიტალური ხარჯები თუ სხვა მუხლების შემცირება, რომელიც ჯამურად იძლევა დაახლოებით 9 მილიარდიდან და შესაძლოა ცოტა მეც, ანუ ჯამურად ჩვენ შეიძლება მივიღოთ დაახლოებით 1 მილიარდი ლარის ეკონომია ბიუჯეტს, რაც დღეს ნამდვილად ძალუძს და შეუძლია გააკეთოს პრემიერ-მინისტრს და მის გუნდს, ისევე როგორც აქვს საკმარისზე მეტი ცოდნის და უნარების რესურსი, რომ სრულად დააბრუნოს არსებულ ვითარებაში ეკონომიკის სტიმულირების რეალური პაკეტი, რაც შესაძლოა იყოს დაკრედიტების შემზღუდავ ჯერ კიდევ არსებულ ღონისძიებებში ჩადებული, როგორც ვთქვათ, კონსულტაციებით ეროვნულ ბანკთან, ასევე პარლამენტის და მთავრობის ლეგიტიმაციის ქვეშ გადაწყვეტილება, გვერევა მუდმივად ეს 200,000 ლარიანი ზღვარი და ამასთან დაკავშირებით ეროვნულ ბანკს წამოუწევ მივმართავთ პრეტენზიით. ეროვნულ ბანკთან დებატები შეიძლება და უნდა იყოს საქმიანი დებატები ზომაწონის ვთქვათ არგუმენტირებულად ფარგლებში იმ საკითხებზე, რაც მათი ლეგიტიმაციაა. ეს თემა ცალსახად მთავრობის და პარლამენტის გადასაწყვეტია, გულისხმობ 200,000 ლარიანი დაკრედიტების თემას. ეს ითვალისწინებს ასევე სხვა ღონისძიებებსაც, რაც იპოთეკური სესხების თანადაფინანსებაზე ჩემი აზრით გაცილებით მეტ ეფექტს და ბიძგს მისცემდა, მათ შორის იპოთეკურ სესხებზე წვდომასაც. მოკლედ დღეს პრემიერ-მინისტრი ნამდვილად ისაუბრებს ამ ბევრ თემაზე, მაგრამ დეტალურად ამ ინფორმაციას და ამ თემას, რასაც ახლა უფრო აგერ ონლაინ საკმაოდ ბევრი დეველოპერი და სამშენებლო კომპანია, რასაც სწორედ მათ დეველოპერებს და მშენებლებს ვაწვდით, ეს არის გიორგი გახარიას უფრო ხვალინდელი შეხვედრა, რასაც აპირებს მთავრობა სწორედ სამშენებლო და დეველოპერების ინდუსტრიის დასახმარებლად და ეკონომიკის ამ სექტორის დასასტიმულირებლად. იგი უფრო ჩასულულად ამას ყველაფერს იტყვის ხვალ ხუჩაბაც, როცა მცირედი დაგვიანებით, მაგრამ შეხვდება უკვე ამ ინდუსტრიის წარმომადგენლებს ხუჩაბა ჩუა დღისკენ. ალბათ ტრადიციულად ასეც იქნება, მაგრამ გული დამწყდება თუ ეს შეხვედრაც იქნება ეს ხანმოკლე თიზერად გადაცემული, სადაც იგი პრემიერ-მინისტრი მიესალმება და რადგან შეიძლება ფედერალურ ტელევიზიებს არ აინტერესებდეთ ეკონომიკის ცალკეული სექტორის სტიმულირების ჩაშლილი და დეტალური გეგმები, თუმცა ჩვენ ეს გვაინტერესებს და ისიც ვიცი და მჯერა რომ შესაძლებელი იქნება მთავრობამ უფრო მეტი სტიმული გააკეთოს ამ სექტორისთვის, მათ შორის გახარიამაც დამატებითი ბიუროკრატიული ბარიერების მოხსნით, ცხადია არა გარემოს დაცვის ნორმების დარღვევის ხარჯზე, თუმცა ცალკეული თემები, რაც სიტყვის დონეზე უკვე და იმედია საქმითაც უკვე ჩახსნა თბილისის მერმა, თქვათ სწრაფი გადაწყვეტილებებით უნდა დაუბრუნდეს სექტორს, რომელიც იყო დრო და ეს ნებართვები და ეს რეგულაციები დეველოპერული სექტორისთვის გაიცემოდა და საკითხები წყდებოდა რამდენიმე კვირაში და ზოგ დღეშიც კი ისინი იღებდნენ პასუხებს კითხვებზე ნებართვებთან და დათქმებთან დაკავშირებით. დღეს კი პროცედურები სამწუხაროდ საკმაოდ გაწელილი და გართულებულია, მიუხედავად იმისა, რომ გენერალური გეგმაც არის და დამტკიცებული. მოკლედ ესეც პროგნოზი თუ სიახლეები რაც იქნება დღეს და ხვალ, დანარჩენი კი გამოჩნდება და თუ დეველოპერებს აუხდათ ეს ყველაფერი, დანარჩენს უკვე შენ ხარ ჩემი ბატონი ჩავშლით ბიუჯეტის წარმოდგენისთანავე, სადაც ასევე იმედი მაქვს, რომ მინიმუმ ეს ხარჯები მაინც შემცირდება, რაც თქვი შესავალში, თუმცა მე როგორც ვამბობ, გახარიას აქვს შანსიც და რესურსიც, რომ რეალური და ეფექტური ადმინისტრაციული სტრუქტურული ცვლილებები მოახდინოს და ეს მნიშვნელოვანი აქტივი იქნება ეკონომიკისთვის, მათ შორის არჩევნების წინაც, მიუხედავად კრიზისისა, რომელიც ყველამ ვიცით, რომ მხოლოდ ეხლა იკრებს ძალას ეკონომიკაში. დარწმუნებული, ძალიან საინტერესო შეხვედრები გველოდება დღეს, ხვალ პრინციპში ზეგაც, მეთუმეტეს 10 საათზე იწყებს პრემიერ-მინისტრი დღეს სახელმწიფო კანცელარიის შეხვედრებს, გადაინაცვლებს შემდეგ პარლამენტში და მოკლედ დღის განმავლობაში ბევრ საინტერესო ამბავს ველოდებით, იმედია ეს ამბები იქნება ისეთივე ეფექტური და რა თქმა უნდა მომავალზე გათვლილი, როგორცაც ბიზნესი ელოდება. მართლა საინტერესო უნდა იყოს, თუმცა არის კონკრეტული მოლოდინები, რომელიც BMG-ის ბიზნესისაგან აქვს შეგროვებული და შევეცადეთ, რომ
დამოუკიდებლობის დღესაც არ დაესვენა მათ შორის კერძო სექტორს და საქართველოში მოქმედი ბიზნესებისაგან მოგეკითხა, რას ელოდებიან პრემიერ-მინისტრის გამოსვლისაგან, რა სჭირდებათ, რომ ეკონომიკა სწრაფად გამოვიდეს რეცესიისაგან. თათია ჩაფიჯაძე მუშაობდა ამ ყველაფრისათვის და ძალიან საინტერესო კოლეჯი მოგვიძებდა და მოდით ვნახოთ, რას ამბობს კერძო სექტორი. შემდეგ ამედის პროგნოზებს მივაყოლებთ და ძალიან მალე დაგიბრუნდებით. ეს ბაზარ სჭირდება სტიმულირება და პირველ რიგში მოთხოვნის სტიმულირება უნდა მოხდეს. მოთხოვნა არ გამქრალა, დღესაც არსებობს. უბრალოდ მომხმარებელი გარკვეულ, ასე ვთქვათ, მოლოდინის რეჟიმშია, ელოდება როგორ განვითარდება სიტუაცია და ეს უნდა დააჩქაროს ამ შემთხვევაში მთავრობამ, რომ თითოეულმა მომხმარებელმა სწრაფად მიიღოს გადაწყვეტილება უძრავი ქონების ყიდვის. ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი არის კიდევ უფრო მეტი სტიმულები გაჩნდეს ეკონომიკაში. ოღონდ აქ მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს გათვალისწინებული ის შესაძლებლობები, რა შესაძლებლობებით დღეს საქართველოს და საქართველოს ბიუჯეტს აქვს. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელშეწყობა იყოს და კონკრეტული განაწესები იყოს იმ კომპანიებისთვის, რომელი კომპანიებიც უკვე ამუშავდნენ და შემდგომში გააგრძელებენ ამუშავებას, კონკრეტული, ესე ვთქვათ, შეთანხმებული წესი იყოს, როგორ უნდა იმუშაონ ამ კომპანიებმა. იქიდან გამომდინარე, რომ არც ხარჯები გაეზარდოთ ისე, რომ ვთქვათ, ვეღარ შეძლონ ოპერირება, მაგრამ პრინციპული არის, რომ ზუსტად ესმოდეთ რა რეჟიმში მოუწევთ მუშაობა. ეს რეგულაციებია გასამარტივებელი, იმიტომ რომ როცა შემოიღო ეროვნულმა ბანკმა ეს რეგულაციები დაახლოებით 30-35%-ით შემცირდა სესხის აღება და შესაბამისად უძრავი ქონების ყიდვა და ეს რეგულაციები თუ შერბილდება, რა თქმა უნდა, გაიზრდება ისევ გაცემული სესხები და შესაბამისად გაყიდული ბინები. ეს არის ერთი საკითხი და მეორე საკითხი არის ბიუროკრატიის ნაწილია, რომელიც ძალიან უძნელდება ბიზნესს ნებართვის მოპოვება. ანუ დროში იწელება. შესაბამისად დროში გაწელვა ნიშნავს, რომ ეკონომიკაში გვიანდება, ასე ვთქვათ, თანხების ჩადება, რომელიც კომპანიების ან ინვესტორების მხრიდან უნდა მოხდეს და ეს ორია ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ყველაზე კარგი რაც შეიძლება ახლა მოხდეს, ეს არის რომ არ იქნება სექტორების მიხედვით შეზღუდვა, არამედ შეზღუდვა იქნება ჯანდაცვის რეკომენდაციების გათვალისწინების თვალსაზრისით, ანუ იმ კომპანიებს მიეცემათ საშუალება ოპერირების, ვინ შეძლებს საკმაოდ მკაცრი და მომთხოვნი შეზღუდვების შესრულებას და ისე ოპერირებას. რისთვისაც ჩვენ 100% მზად ვართ. დღევანდელი მდგომარეობის სიტუაცია ასე დგას. ჩვენ უბრალოდ ვეღარ გავწვდებით კიდევ დახურვას. ანუ უბრალოდ ლიკვიდაციაზე წავა ბევრი რიტეილ კომპანია და ვეღარ შეძლებს თანამშრომლობის შენარჩუნებას. ფიზიკურად ამის აღსწრები არ არის. ის რეგულაციები, რომელიც ამ მომენტისათვის რესტორნის ბიზნესისთვის იყო განკუთვნილი, ჩვენთვის არის ფაქტიურად დამღუპველი. უბრალოდ დავიკეტებით და მორჩათ. ვერ ვიარსებებთ იქიდან გამომდინარე, რომ 100 კვადრატულ მეტრზე 20 კაცზე მეტი არ შეიძლება. თუ არის შესაძლებელი თბილისის მერიის ბალანსზე ყოფი რაიმე რეკრეაციული ზონა იყოს გამოყოფილი ჩვენთვის, ბარებისთვის, რომ შევძლოთ მუშაობა, გადახდა ქირის ელემენტარულად, რომ არ დავკარგოთ ტერიტორია, რომელსაც ვამუშავებთ ამდენი ხნის განმავლობაში და უბრალოდ ის კულტურა, რომლითაც თბილისი გარკვეულწილად ახალგაზრდებში არის ცნობილი ევროპაში, შევინარჩუნოთ ისევ. ასევე ჩვენი მოთხოვნაა და თხოვნაა უბრალოდ როგორც სასტუმროებს, ტურისტულ ბიზნესს დაეხმარნენ იაფიან კრედიტებში, ეგრეთ წოდებულ იაფიან კრედიტებში, ჩვენც იგივე საშუალება მოგცენ, რომ ავიღოთ ეს კრედიტები, რომ ელემენტარულად გადავიხადოთ ქირა და ელემენტარულად რაღაცა ნაწილი ფულის მაინც მივცეთ ჩვენს თანამშრომლებს, რომ მათ შეძლონ ცხოვრება ელემენტარულად არსებობა. პირველ რიგში, რაც ჩვენ სექტორს ამ წუთში აქვს პრობლემა, ეს არის, რომ საბოლოო ვარიანტი გაიდლაინების ჯერ კიდევ არ არის ოფიციალურად გამოქვეყნებული. მოგეხსენებათ, რომ სასტუმროს გახსნის თემა არის უფრო მოგვიანებით, მაგრამ 8 ივნისიდან შესაძლებელია ღია ტერასების გახსნა.
ამასთან დაკავშირებით ჩვენ დაახლოებით ვიცით რა რეგულაციებია გასათვალისწინებელი, მაგრამ ოფიციალურად არ გვაქვს ინფორმაცია. ძალიან მნიშვნელოვანია თვითონ თანამშრომლების პრობლემა, რომელიც იყო ამ სექტორში დასაქმებული და დღევანდელი მდგომარეობით ალბათ 15%-ს ექნება საშუალება, რომ ისევ გააგრძელოს მუშაობა. აი ის ადამიანები, ვინც იყო დასაქმებული და რჩება ესე ჰაერში, მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მათ უფრო მეტად დაუდგეს სახელმწიფო გვერდით, ვიდრე არის გათვალისწინებული.